საქართველოში ბავშვთა ონკოლოგიური სახელმწიფო კლინიკისა და ჰემატო-ონკოლოგიური სერვისების გაფართოება იგეგმება, როგორც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ გავრცელებულ ინფორმაციაშია ნათქვამი. ამიზნით უწყებაში სამუშაო ჯგუფი შეიქმნა, რომლის წევრებიც თელ-ავივში ონკო-ჰემატოლოგიური მიმართულებით წამყვან სახელმწიფო კლინიკებს სტუმრობდნენ. სამინისტროს წარმომადგენლებმა კლინიკის ხელმძღვანელებთან და კლინიცისტებთან შეხვედრები გამართეს და ჰემატო-ონკოლოგიური სერვისების მიმართულებით დანერგილ პრაქტიკასა და გამოცდილებას გაეცნენ. საქართველოში ბავშვთა ონკოლოგიური სახელმწიფო კლინიკის შექმნის პროცესში უწყება განვითარებული ქვეყნების გამოცდილების გაზიარებას და პროცესში უცხოელი ექსპერტების ჩართვას გეგმავს. ისრაელის შემდეგ სამუშაო ჯგუფი გერმანიის გამოცდილების გაცნობას აპირებს. რამდენად რეალისტურია სახელმწიფო კლინიკის შექმნით ბავშვთა ონკოლოგიის მიმართულებით არსებული უმწავესი სურათის და მკურნალობის გაუმჯობესება? დეტალებზე საუბარს სტუმრებთან ერთად ვაგრძელებთ ნინა კობახიძე, ჯეო ჰოსპიტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე, ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და სტუდიაში გვსტუმრობს ბატონ სურგულაძე, ჯანდაცვის მენეჯმენტის სპეციალისტი. დილო მშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. ნინა კობახიძისგან დავიწყებთ, რომელიც გვერდდება საქმე დილას ეთერში. კალტონინო, თუ ფლობთ რაიმე დამატებით ინფორმაციას კონკრეტულად, რას გეგმავს სახელმწიფო და რა ვადებში, რამდენად შესაძლებელია სახელმწიფო კლინიკის ხარჯზე ეს ყველაფერი იქნას ორგანიზებული? მადლობა ამთემის ესე ვთქვათ და ამთემაზე ასეთი გადაცემისთვის. პირველ რიგში უნდა ვთქვათ, რომ ნებისმიერი მოქმედება, რომელიც დღეს ონკოლოგიური ბავშვების ჯანმრთელობის კედლის არის მიმართული, რა თქმა უნდა, ჩვენი მხრიდან, იმ ადამიანების მხრიდან, ვინც მუდმივად ვართ ამ პროცესში ჩართული და გვაქვს მეტნაკლებად ინფორმაცია ქვეყანაში, როგორ მიდის ეს პროცესი, რა თქმა უნდა, არის მისასალმებელი. უბრალოდ არის ეტაპები, რომელიც აუცილებლად მიმოჩნია, რომ უნდა გაიაროს ამ პროცესმა იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ ჩვენ ვთქვათ, რომ ჩვენ ქვეყანაში მივხედეთ ბავშვებს დიაგნოზით უკვე და მივხედეთ ბავშვებს დიაგნოზამდე. შესაბამისად, როდესაც საუბრობთ კლინიკის გაკეთებაზე, კლინიკის გაკეთება არის ცოტა გრძელვადიანი პერსპექტივა. სხვა შემთხვევაში იცით, სახელმწიფოს არაერთი კლინიკა აქვს მართველობაში და პასუხისმგებლობაში და თავისუფლად შეიძლება ქამდეც, რომ მთელი რიგი თქვა, თუნდაც ერთი სართული დაეთმო ამ სერვისის განვითარებისთვის. ასევე ჩვენ კერძო სექტორს იცით რა, რომ 85% ბაზრის დღეს კერძო მფლობელობაშია. რა თქმა უნდა, თითქოს ერთი შეხედვით შეგვეძლო ყველას, რომ გაგვეკეთებინა ეს მომსახურება და უფრო ხელმისაწვდომი გამხდარიყო მოსახლეობისთვის და ბავშვებისთვის კონკრეტულად. თუმცა აქ არის მთელი რიგი ეტაპები, მთელი რიგი პროცესები, რომელიც საჭიროებს პირველ რიგში უკუღმა არ დავიწყოთ. ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ დღეს ეს არის. უპირველეს ყოვლისა საუბარია დაფინანსების ხელმისაწვდომობაზე. იცით რა, რომ საკმაოდ რთული და მძიმე და განგრძობადი დაავადებაა და დიაგნოსტიკიდან დაწყებული, თქვა, შემდგომ რეაბილიტაციის ყველა ეტაპზე დასრულებული საკმაოდ დიდ თანხებთან არის დაკავშირებული. მნიშვნელობა არ არის, არ აქვს, სად იქნება ეს მომსახურება მიღებული, იქნება ეს საქართველოში, იქნება ეს უცხოეთში თუ ასე შემდეგ. ბავშვებს უნდა ქონდეთ საშუალება და ჩვენ ქვეყანამ უნდა განაცხადოთ, რომ ჩვენ სრულად 18 წლამდე ბავშვთა, ვთქვათ, ონკოლოგიას ვაფინანსებს სრული მოცულობით. იმ შემთხვევაში თუ ქვეყანა შესთავაზებს ამ ბავშვებს აქ ადგილზე კვალიფიციურ და ხარისხიან მომსახურებას, რა თქმა უნდა, ეს თანხები ისევ მობილიზდება და დაიხარჯება ქვეყანაში. რა თანხებია ჯამურად საუბარი, თუ გაქვთ რაიმე მონაცემი, რამდენი ამ შემთხვევაში მკურნალობაზე საქართველოს? საშუალოდ ბოლო მონაცემებით ეს იყო დაახლოებით 20 წლის მონაცემები, თუმცა კოვიდის შემდეგ აღარ გაგვიკეთებია კვლევა. დაახლოებით 250-300 ბავშვი, მათ შორისგან მეორეებით, ანუ რეციდივის შემთხვევასაც გულისხმობ, არის 18 წლამდე ქვეყანაში ონკოლოგიური დაავადებით დაავადებული. დაახლოებით ჩვენ ვიცით, რომ 2018 წლის ციფრები გვაქვს აღებული, ვიცით, რომ მერია ამას ჩართულია სოლიდარობის ფონდი, რომელიც ფასდაუდებელ შრომას დებს ამდენი წელია და ასევე ჩვენი მოქალაქეების დონაციით ისება ეს თანხა. დაახლოებით 100-150 000 ლარი, ძალიან საშუალო მონაცემი არის ის ციფრი, რომელიც ბავშვს ჭირდება პირველი ეტაპიდან რაღაც ეტაპამდე მისასვლელად. უხეშად ვსაუბრობ, რა თქმა უნდა, არ შეიძლება ეს ციფრები ჩაითვალოს ამ წუთას უტყუარ და ამიტომ ვიცით, რომ 200-300 და 900 მილიონამდე წადის შემდგომ წლებში, თქვათ, ეს ციფრები. თუმცა ჩვენ როდესაც ვითვლით და ვფიქრობთ ეს თანხები, თუ სახელმწიფო იტყვის, რომ ჩვენ 18 წლამდე ასაკის ონკოლოგიურ პაციენტებს სრული მოცულობით ვაფინანსებთ და სახელმწიფო შეიძლება ვთქვათ, შესთავაზოს მშობელს ბავშვს ადგილზე სერვისი სახელმწიფო კლინიკის სახით, მაგრამ ეს ისეთი დაავადება, რომ აქ ნდობა, ვთქვათ, ნდობა ექიმის კლინიკის ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, აი ზუსტად ეს მეკითხა, საქართველოში ძალიან დაბალია ნდობა, როდესაც ასეთი ტიპის დიაგნოზა ლაპარაკობს, ძალიან ბევრი აცდენები გვაქვს. აუცილებელია, რომ მოქალაქემ, მშობელმა, ბავშვმა თავად აირჩიონ
მკურნალობის ის მექანიზმები და ის მეთოდები, რომლებიც მათთვის არის მისაღები, ისეთ რომ სოფლიო ვითარდება ხუთი, ჩვენ ძალიან ჩამორჩენილები ვართ იმ თვალსაზრისიდან დაწყებული, რომ მივხვით, რომ აპარატურა შეიძლება ყველაზე მარტივია, მაგრამ ამ განგზობით სამეცნიერო, ესე ვთქვათ, ამ მიმართულებით ძალიან ისეთი აქტიური სამუშაოები ბოლო 10-15 წელიან ნაკლებად არის ჩატარებული, ჩვენი კვალიფიციური წარმატებული ექიმები გადიან საზღვარგარეთ და შესაბამისად, რა თქმა უნდა, თუ იქნება ეს განცხადებული მორფოლოგიიდან დაწყებული, ალბათ სხვა სამედიცინო ნოზოლოგიებით დასრულებული პრობლემაა დღეს, რაც არ უნდა ვიცეხოთ, და მხოლოდ ერთი კლინიკა ახორციელებს ამას. ეხლა რა თქმა უნდა, უნდა ვკითხოთ ლოგიკურად, რომ რატომ არ აკეთებ თქვენ ამდენი კლინიკა გაქვთ, ხო? ანუ ზამბურები და კერძო ჩართულობა რატო არ არის ამ შემთხვევაში სახელმწიფო? რატომ არ აკეთებ? საკმაოდ ძვირად ღირებული სერვისია, საკმაოდ განგრძობადი, ანუ ამას ხელი რიგი სამეცნიერო, ესე ვთქვათ, მუშაობა ჭირდება. პაციენტები ძალიან ხშირ შემთხვევაში ამ სამასი ბავშვიდან თქვენ ალბათ ხედავთ, რომ ყველა თანხის შეგროვების ეტაპით არის დაკავებული, შეუძლებელია ფიზიკურად საქართველოს მოქალაქეს, ვთქვათ, ძალიან ბევრს არ აქვს გადადებული ნამდვილად 150-200 000 ლარი ამ მკურნალობისთვის, და რა თქმა უნდა კლინიკებიც, ესე ვთქვათ, თავს ვიზღვებთ, რომ აქტივდეთ იმ სფეროში, რომელზეც ასე თქვა, ბოლომდე არ ვიცით როგორ დასრულდება. რაც შეეხება დაბრუნებას, რომელიც სოფლიოს აპროვირებული მექანიზმია და ბავშვები მაინც შეიძლება რომ დავაზღვეოთ, რა თქმა უნდა, სადაზღვო რისკები ამასაც მოიცავს და შეიძლება სრულიად მთელი საქართველოს ბავშვებიც იყვნენ დაზღვეულები და ეს რისკები დაიფარს. ანუ ძალიან ბევრი მექანიზმია სახელმწიფო კლინიკა დღეს რომ დავიწყოთ კეთება, ალბათ 5-4 წელიწადში გავალთ იმ მაქსიმალურ შედეგზე, რომელიც გვინდა რომ მივიღოთ. მადლობა ქალბატონ ნინა კობახიძე, ჯეო ჰოსპიტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე იყო ჩვენთანაც. ჩვენ კი საუბარს ბატონ სურგულაძეს თანათ ვაგრძელებ. დილომშვიდობა ბატონ ბატო. კიდევ ერთხელ თქვენთანაც ამ კითხვით მინდა დავიწყო, რამდენად რეალისტურად გეჩვენებათ ამ ტიპის კლინიკის შექმნა და სახელმწიფო მეთვალყურეობის თანფარველობის ქვეშ, რამდენად წარმატებული შეიძლება იყოს ეს ყველაფერი? ძალიან მწვავე პრობლემაზე საუბრობთ. ძალიან მწვავე პრობლემაზე საუბრობთ. იმიტომ რომ მე ძალიან გამიხარდება, როდესაც აღარ იქნება არც მორბენალის ტრიქონები, არც სოციალურ ქსელებში ესეთი განცხადება, რომ ბავშვს 18 წლამდე ჭირდება დახმარება, ანუ ონკოლოგიური დაავადებით დასნეული ბავშვი და უცხოეთში მკურნალობა. და ეს თუ ყველაფერი მოხდება ჩვენს რეალობაში, მაგრამ ეს ძალიან რთული მომენტია. მით უმეტეს ჩვენი არც ისე მდიდარი სახელმწიფოს პირობებში. იყვნენ ისრაელში კი ორი სახელმწიფო კლინიკა, ნახეს ერთი კერძო კლინიკა, მაგრამ ეს კლინიკები შედიან სოფლიოს 10-ში ყოველწლიურად ერთ-ერთი მაინც, აი ეს ისრაელის სამი კლინიკა შედის სოფლიოს 10-ულ საუკეთესო კლინიკაში. ძალიან რთული პროცესია, იმიტომ რომ აი ახლა ავიღოთ ჩვენი მდგომარეობა სახელმწიფო კლინიკების. ნახე რა დაנגრეული რესპუბლიკური სავანთყოფო, ეგრეთ წოდებული ონკოლოგიური ლისტის ბაზე, რომელიც მე რადგან უნივერსალური კლინიკა და დაარქვეს და ეხლაც არის სრულად დაנגრეული, არ ფუნქციონირებს. რუხში აშენებული 30 მილიონიანი კლინიკა, რომელიც პრაქტიკულად არ ფუნქციონირებს. ინფექციური სავანტყოფო, რომელსაც გამოუყვეს, ხო, დიახლა, რომელსაც გამოუყვეს შენობა, დღემდე არ არის აშენებული, ორი წელიწადია რა ცალკე შენობა აქვს და ისევ აგრძელებენ 1955 წელს აშენებულ შენობებში ფუნქციონირებს. რაც ეხება, ეს არის ძალიან ძვირადღირებული სერვისი. ეს არის ძალიან ძვირადღირებული ტექნოლოგიები. ყოველწლიურად ხდება ამის განახლება. ასევე თუ არ მოხდება მუდმივი ზრდა, მუდმივი ინდექსაცია, თქვა სახელმწიფო კლინიკა აშენდა ყველაფერი, მაგრამ ყოველწლიური ინდექსაცია იქნება ხელფასების, ახალი ტექნოლოგიების, ახალი მედიკამენტების, მერწმუნე რომ ისევ მოგვიწევს ბავშვების გაყვანა უცხოეთში. 107 ახალი შემთხვევა იყო. ამის რესურსი რეალურად ქვეყანას არ აქვს, რაც ჭირდება ამ ტიპის კლინიკის გაკეთებას. 2021 წელს 107 ახალი შემთხვევა იყო ონკოლოგიური დაავადება და ძირითადად ეს არის ონკო-ჰემატოლოგიური. 54 შემთხვევა იყო ონკო-ჰემატოლოგიური მიმართულების. და მეორე ადგილზე არის თავის ტვინის სიმსივნეები და სხვა ნერვული სისტემის სიმსივნეებზეა საუბარი. ჩვენ გვაქვს ახლა კლინიკა იაშვილი, რომელიც არის განლაგებული იაშვილის სახელობის კლინიკაში, მაგრამ ნახეთ ერთია. და ახლა დავდექით იაშვილის კლინიკა რატომღაც სამინისტრომ დახურა და დავდექით ამოცეთი სერიოზული პრობლემა დადგა. რა უყოთ ამ ბავშვებს და ეს ნაწილი დატოვეს და უწევს მუშაობა.
რამდენად სახი კიდევ ამბობდა. ეს კლინიკა საკმაოდ კარგად მუშაობს, საკმაოდ კარგი მონაცემები გვაქვს. გოგონებში გადარჩენის პროცენტი 77-ია, ბიჭებში 74, ევროპული სტანდარტზე 80% და არც ისე ცუდი მონაცემები გვაქვს. მაგრამ რა თქმა უნდა, როდესაც ბავშვს აქვს აუთვისებიანი სიმსივნე, შობელს არ უნდა კონდეს და ქვეყანამ უნდა უზრუნველყოს, კიდევ ამბობ, არც ისე დიდი რაოდენობა, უნდა უზრუნველყოს, რომ შობელი თვითონ არ აგროვებდეს თანხას. ეს არ არის რაღაც ესეთი დაავად, ეს არ არის საუბარი ხაც სხვა დაავადებაზე, ეს ბავშვებზე და სადაც იქნებოდა თქვენი შეფასებით, რომ თქვათ კერძო კლინიკებში შეერთო მათი განვითარება მოხდეს, მათი დახმარება და არა თქვათ ახლის მშენებლობა რეალურ რომელიც ველოდებით თანხებს წაიღებს ძალიან დიდ დროს, ძალიან დიდ თანხას. ასევე ეს კომპლექსური საკითხი, აი ნინომაც აღნიშნა, რომ პირველადი ჯანდაცვა არა გვაქვს, პირველ ეტაპზე ვერ ვახერხებთ დიაგნოზის დადგენას და მე ცოტა გვიან მოდის და ამიტომაც არის ზოგჯერ სამწუხაროდ ლეტალური შემთხვევები. ამიტომაც კერძოში ამ წელს 2.5 მილიონი იყო ონკო-ჰემატოლოგიური მიმართულების დაფინანსება, ამ წელს 3 მილიონს ხდიან. ძალიან კარგი, მაგრამ რამდენად საკმარისია? გამომდინარე კიდევ ეს ლარზეა საუბარი, რამდენად არ შეჭამს ამას ინფლაცია, არ შეჭამს მედიკამენტების მაღალი ფასები, არ შეჭამს იგივე იმ თანამშრომელსაც. მუდმეთ არ შეიძლება 2013 წლიდან 2022 წლამდე ერთად იგივე ხალფასი კონდეს. არვითარ მოტივაციაზე არ არის საუბარი. ჩემი აზრით, კერძო სტრუქტურის ჩართვა, გაფართოება, კარგი დაფინანსება, შესაბამისად თუ გვინდა რეალურად შედეგი მივიღოთ. ექიმს რომ ეს მოტივაცია არ აქვს, ექთანს რომ ეს მოტივაცია არ აქვს, შესაბამისად ვერ დადებს იმ შედეგს და ალბათ მათ გადამზადებათაც არ არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ დობა მიმოსანაც საუბრობთ, ეს ძალიან დაბალია. მუდმივი ეს არ ღირს იაპი. მუდმივი გადამზადება, მუდმივი ახალი ცოდნის შეძენა, იგივე ისრაელთან შეგვიძლია ეს იყოს თქვა გაცვლა, იფორმა გაცვლა, წამყვანა ჩვენი ექიმის წამყვან და აი აქ სახელმწიფო შეიძლება ჩაერთოს თანამშრომლობა. ექიმი აქ შეიძლება სახელმწიფო ჩაერთოს და უზრუნველყოს აი ეს მუდმივი, იმიტომ რომ მედიცინა არ ჩერდება. ყოველდღე თუ შენ რაღაც ახალს არ სწავლობ, ძალიან სწრაფად ჩამორჩები და ეს არის ინფორმაცია, ტექნოლოგიები, მედიკამენტები. და ამას თუ არაუყევი და ავაშენეთ კლინიკა და მე ეს კლინიკა გაჩერდა, იმიტომ რომ ვეღარ დავაფინანსეთ, შესაბამისი კადრები ვერ მოვამზადეთ. მაშინ გადაკრული ფული ძალიან დიდი რისკებია და ჩვენ მახსოვს შეიძლება კიდევ სერგენკოს მინისტრობის დროდან იყო რაღაც კონკრეტული საუბარი მათ შორის ლეიკემიით დაავადებული ბავშვების მკურნალობაზე და ბევრი რაღაცა წამოწყება იყო, თუმცა რაღაცა რეალური შედეგი და საქართველოში მკურნალობდა თანდობა იყოს დღემდე სამწუხაროდ არ გქონს, ამიტომ როცა კიდე ახალ კლინიკის აშენებაზე საუბრობთ, ალბათ ძალიან წინარე გამოცდილება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელია. დიახ, აუცილებლად კიდევ ამ რისკები რა არის მართვა, ხო? ეს არის რისკების გამიჯნა. ამას რო ვაკეთებთ, რა რისკების წინ დავდგებთ? შევძლებთ თუ არა აი ამ რისკების გადალახვას, თუ ეს რისკი დადგა? უამრავი რაღაცა გასათვლელი და ესე ჩავედი, ნახე ისრაელში, კარგია გერმანიაში, კარგია. დიახ, კარგია, იმიტომ რომ დიდი ხანია მუშაობენ. აბსოლუტურად სხვა დაფინანსების მეთოდოლოგია აქვს, სახელმწიფო კლინიკები უძლიერესი აქვს, რასაც ჩვენ რამდენად შევძლებთ, რამდენად აუწევთ ამას. ხوارჯობია ზუსტად კერძო სექტორი, მე მაჩნია რომ გავაძლიეროთ, ასევე ურთიერთობა უცხოელებთან და შეიძლება რომ კიდევ ამბობ, ალბათ ძალიან ბედნიერი ვიქნები, როდესაც აი ამ განცხადებებს არ წავიკითხავ, რომ ბავშვს ესაჭიროება ონკოლოგიური დაავადი დასნეულება და დავიწყოთ აი გახსნილი ანგარიშები, გადმოურიცხოთ თანხა. ამაზე ალბათ უფრო დიდი ტრაგედია ადამიანისთვის არ არსებობს, როდესაც იცის რომ შეიძლება უშველოს და უსახსრობის გამო ვერშველის თავიშვილს. ვისარგებლობთ თქვენი სტუმრობით და კითხავთ ასევე DRG მეთოდზე და სისტემაზეც, როგორ უყურებთ ამ თემას, რამდენად სწორია? DRG, ბატონო, DRG ბევრ ქვეყანაშია მიღებული, მაგრამ რამდენად ჩვენი ქვეყანა შეძლებს და აწევს? ვინაიდან კიდევ ამ ესტონელები რო ესტონელები არიან, მათმა არ გადმოიღეს თქვა იგივე ფინეთის ან სკანდინავიური ქვეყნების მეთოდოლოგია, თავისი შეიმუშავეს. იმდო თქვენს რომ ჩვენ ეკონომიური განვითარება ვერ არის იმ დონეზე, როგორც არის თქვა სკანდინავიური ქვეყნების და ფინეთის განვითარება. ჩვენ რა ვქენ? ჩვენ ავიღეთ ლატვიის მაგალითი, copy paste-ი გავაკეთეთ, დავაკოპირეთ, მივეცით სხვა ინდექსები და რაღაც სხვა ფასები, მაგრამ ნახეთ, DRG-ს რო აკეთებ, თავარია სტორი ფასი აირჩიო, საბაზროს მიახლოვებული ფასი. როცა შენ სთავაზობ ამ DRG სისტემას და ფასი საბაზოსთან ძალიან შორს არის და ამავე დროს ყოველწლიურად ჩემი შეკითხვა იყო, აპირებ თუ არა ინდექსაციას, თუ DRG-ს ყოველწლიურად ინდექსაცია არ მოემატა ფასები ინფლაციის ინდექსიდან, CPI ინდექსიდან გამომდინარე, პრობლემა გვექნება. და პასუხი იცით რა იყო?
კიო მაგაზე საჭიროების შემთხვევაში და შემჩემ შეკითხვაზე და საჭიროების ინდიკატორები გაქვთ როდის დადგა. მაგი ჯერ არ გაქვთ და როგორ შეიძლება დადგეს საჭიროება თუ არ იცი როდის დადგა. მადლობა ბატონო. იარჯი არის ძალიან კარგი, მაგრამ ამას უნდა ძალიან კარგი მომზადება, ძალიან კაი გათვლა და რა თავარია რეალური საბაზრო ფასების შეთავაზება. მადლობა რომ იყავით საქმე ინტილის სტუმარი, ბატონ სურგულაძე, ჯანდაცვის მენეჯმენტის სპეციალისტი იყო ჩვენთან.